გენდერული თანასწორობა და ქალთა მონაწილეობა სოფლის მეურნეობაში თემაზე ადიგენის ქალთა ოთახში სემინარი გაიმართა. აგრარული კუთხით მომუშავე ორგანიზაციების წარმომადგენელ ქალებს საკუთარი როლის ჩართულობისა და აქტიურობის შესახებ გენდერის ექსპერტი ესაუბრა. შეხვედრა რეგიონების ეკონომიკური განვითარების პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. მისი მიზანია ქვეყნის ორ რეგიონში, სამცხე-ჯავახეთსა და ქვემო ქართლში, სიღარიბის დაძლევასა და ეკონომიკურ წისვლას ხელი შეუწყოს. პროგრამა ორი ძირითადი მიმართულებით მეკარტოფილეობისა და მერძევე მესაქონლეობის კუთხით ფუნქციონირებს. ამ დარგებში ახალი ტექნოლოგიების შემოტანისა და დანერგისათვის რეგიონების ეკონომიკური განვითარების პროგრამა ტრენინგებს მომავალშიც გეგმავს. ქალების სოფლის მეურნეობაში ჩართვისა და გენდერული თანასწორობის შესახებ სემინარი ადიგენის გარდა ახალციხეშიც გაიმართა. დღევანდელ შეხვედრაზე ამ რეგიონის ქალებთან გვაქვს შეხვედრა. როგორც ხედავთ, საკმაოდ წარმომადგენლობითი ჯგუფია, როგორც ასაკობრივად, ისევე გამოცდილების მიხედვით. ყავს სტუდენტებიც, დიასახლისებიც, მუნიციპალიტეტში მომუშავე ქალებიც. ჯერჯერობით ახალი დაწყებულია ტრენინგი და საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები. ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი, ესე იგი ქალის როლი და სოფლის მეურნეობაში ქართველი ქალი, ესე იგი ქალების გარეშე არ მოხდება სოფლის მეურნეობის განვითარება. აუცილებლად უნდა იყოს, ქალმა უნდა მიიღოს მონაწილეობა სოფლის მეურნეობაში და წინ წავწიოთ სოფლის მეურნეობა.